ჰყავს დამძიმდა ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ფოთში. ფოთის ცენტრალური საავადმყოფო ყოველსავსეა დაინფიცირებულებით. ამ მძიმე მდგომარეობის შესამსუბუქებლად და დაინფიცირებულების გასახლებლად ტევეთოლიამ გადაწყვეტა მწოლიარეთა გახალისება და საავადმყოფო სეზონში მოაწყო ცოცხალი კონცერტი. ტევეთოლიას სახელით ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადა ფოთის ცენტრალური საავადმყოფოს მედპერსონალს, ასევე რთულ პერიოდში პაციენტების გვერდით რადგანი და ყოველივე პაციენტს მინდა უსურვო მალე გამოჯამრთელება. That's